საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის და რითეილ ასოციაციის წევრებმა კახეთში გამართული შეხვედრის შემდეგ ურთიერთანამშრომლობის და ორმხრივად სარგებლიანი კომუნიკაციისთვის ძირითად პრინციპებზე შეთანხმება მოახერხეს. რა პრობლემას გადაჭრის შეთავაზებული შეთანხმების ეს პრინციპები? ივა ჭყონიასთან და მის სტუმრებთან ვისაუბრებ. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი დღეს სერგო ჯორბენაძეს, JG კონსოლერსის მართულ პარტნიორს და სოფო ქაშაკაშვილს, რითეილ ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობს. მოგესალმებით, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მოკლედ ვარ ბედნიერი. ძალიან მაგარი სტუდია, წარმატება მინდა უსურვოთ TV პირველს, წარმატება რა თქმა უნდა BMG-ს ჩვენ გუნდს და წარმატება სრულიად საქართველოსში მოღვაწე ყველა ბიზნესმენს. მე მინდა წარმატება. ვილა დავიწყოთ კლავ კოკაკოლით, უბრალოდ აი ძალიან მშრალაბზი ვარ და ამიტომ ვერც კოკაკოლას ვარ, ვერც წყალს ვერც ვარ. მაგრამ შემდეგში გამითვალისწინეთ რა, ნუ მაინც. ვეც როგორ მიყვარს. თუ განაცხადება შემიძლია ეთერის შემდეგ. შემდეგისთვის იყოს არა უშავ რა, ნუ ამეტალზე ესე ჩამოვყალიბდი. მე მინდა წარმატება უსურვო იმ შეთანხმებას, რომელიც ამ დროისათვის შედგა და მინდა შეთანხმების დეტალებზე ვისაუბროთ პირველ რიგში. რა კომუნიკაცია იყო და რა შედეგამდე მივიდა ის კომუნიკაცია, რომელიც დისტრიბუტორთა ასოციაციასა და რითეილ ასოციაციას შორის დავიწყოთ იმით, რომ ნუ უპირველეს ყოვლისა ჯერჯერობით არის სადღეგრძელოს დონე, იმიტომ რომ პირველ სადღეგრძელოთ დავიწყეთ და ნუ აი ესე გადავედით ალავერდი და ნუ მომავალში დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს პანდემია დღევლის და საშუალება გვექნება უფრო ფართომასშტაბიანი სუფრები გავაკეთოთ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ხუმრობით ძალიან კარგი არის, რომ რაღაც გარკვეულ წილად მივედით იმ კონსენსუსამდე, რომ რა თქმა უნდა ალტერნატივა საუბარს და დიალოგს ნამდვილად არ აქვს, მით უმეტეს კონსტრუქციულს. თქვენ კარგად გახსოვთ, ჩვენ გავაშუქეთ კიდევაც, რომ 8 ივლისს საკმაოდ ფართომასშტაბიანი ფორუმი ჰქონდა, სადაც ჩვენ ვისაუბრეთ სტუმრებთან ერთად, სადაც აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებიც იყვნენ, სადაც ხო კონკურენცია აგენტო, ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი, ფართოდ გავშალეთ ის საკითხები, რომელთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ გვისაუბრეთ თქვენი ეთერის საშუალებით. ცრა, კონსტრუქციული საუბარი და სწორი პოლიტიკა, რომლის გატარების საშუალებაც რეალურად დღევანდელ დღეს არის და რასაც ფიქრობ, რომ საფუძველი ჩაიყარე, ძალიან კარგია. აისახება ისევ და ისევ საბოლოო მოხარებელზე, იმიტომ რომ ნებისმიერი ნეგატიური ურთიერთობა ჩვენ შორის მხოლოდ და მხოლოდ აზარალებს საბოლოო მოხარებელს. იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში, ანუ ყველაზე მტკივნეული რაც შეიძლება იყოს, აისახება საფასო პოლიტიკაზე, ან მეორე შეიძლება უკიდურესობა იყოს, რომ პროდუქცია იყოს დეფიციტში და ასე შემდეგ. მოგვიყვეთ პუნქტობრივად, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ბევრ საკითხს ეხებოდა, რა პრინციპი არის ამ თანამშრომლობის ამოსავალ წერტილად, რაც არის, რომ საუკეთესო შედეგი დადგეს გასაგები არის, მაგრამ რა ეტაპებია გასავლელი? ამაზე დავიწყოთ საუბარი და ბატონო სერგი, თქვენთან გავაგრძელებ ხოლმე. კი ბატონო, დიდი მადლობა პირველ რიგში გივოცავთ ახალ სტუდიას, გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას. ნამდვილად, რაც ბატონმა იმამ თქვა, ვეთანხმები აბსოლუტურად კონსტრუქციულ საუბარს. ამ შემთხვევაში არ გააჩნია ალტერნატივა, ეს მნიშვნელოვანია არა მარტო ამ ორი ბიზნეს მიმართულებისთვის, არამედ ზოგადად ქვეყნისთვის და საუბარი სწორედ ეხება პირველ რიგში იმ დეტალებს, რაც გულისხმობს თავისთავში კომუნიკაციის ფორმას ცალკეული საკითხების გადაჭრისთვის, ანუ ერთობლივად გადაჭრისთვის და ერთობლივად გარკვეულ კონსენსუსამდე მიღწევისთვის. ამ კონსენსუსამდე მისვლას ძალიან ხშირ შემთხვევაში გააჩნია ხოლმე. აქამდე რა უშლიდა ამ ყველაფერს ხელს? მოდით ესეთ რამეს ვიტყოდი. ეხლა რატომ ფიქრობთ, რომ ეს ზეპირი შეთანხმება შესრულდება? ზოგადად აქ საუბარი არის ორ მნიშვნელოვან დეტალზე. აქ საუბარი არის ნებაზე და ორივე მხარის ამ შემთხვევაში როგორც ასოციაციების ისე წევრების სურვილი არის და ნება არის, რომ ეს ყველაფერი კონსტრუქციულ დიალოგში იქნეს წარმოებული პირველ რიგში, ხოლო ის თუ რა შეიძლება შედეგები მოყვეს ამ ყველაფერს გააჩნია თავისი გარემოვნები. ეს შეიძლება იყოს უკვე სამართლებრივი შედეგები, რომლის მიხედვითაც მხარეები მიაღწევენ შეთანხმებას, რა თქმა უნდა გარკვეული ჩართულობით, რა თქმა უნდა გარკვეული აი ამ საუბრები და საკითხის უალტერნატივო გადაწყვეტის გზით, ან შეიძლება იყოს თქვათ ცალკეული მეთოდები, რომელსაც ასევე უფრო კონსტრუქციულ ხასიათი ექნება და არა კლასიკური გაგებით სასამართლო დავა, რომლის მაგლებშიც თქვა ერთ-ერთი მხარე არის გამარჯვებული, ერთ-ერთი მხარე არის დამარცხებული. არა, რომელიც შეიძლება და რეალურად არც ერთი მხარისთვის არ არის მომგებიანი, არც ერთ. მოდი ესეთ რამეს ვუტყოდი, ფორმულა ამ კონსტრუქციული საუბრის და აი ამ ახალი შეხედულების არის ის, რომ ორივე მხარე უნდა იყოს გამარჯვებული. აქ არ იქნება დამარცხებული. აი რაში მდგომარეობს ეს ფორმულა, რა არის ხვალ რაღაცა საკითხთან დაკავშირებით, რა სქემით თანამშრომლობთ? მოგესალმებით. გილოცავთ ახალ სტუდიას პირველ რიგში, წარმატებებს გისურვებთ.
ფორმულა არის ის, რომ ჩვენ ვართ ერთიანი ჯაჭვი და გავერთიანდით მომხმარებელთა ინტერესების დასაცავად, იმიტომ რომ ჩვენი ამომავალი წერტილი სწორედ მომხმარებელია. და ჩვენი, ასე ვთქვათ, უთანხმოებით ეწირება მხოლოდ და მხოლოდ მომხმარებელი. შესაბამისად, ორივე მხრიდან წამოვიდა ინიციატივა, გადავიდეთ კონსტრუქციულ დიალოგის ეტაპზე, გადავიდოთ ჩვენი პირადი ინტერესები და რაღაცნაირად მოვახდინოთ ეს მორიგება და მოლაპარაკების ეტაპზე გამიხილოთ ყველა ის პრობლემა, რაც ორივე მხარეს გვაწუხებს. აი, მე ხე უყურებ სქემას და ამაზე მინდა ვისაუბროთ. საბჭო შეიქმნება, როგორც მივხვდი, ვინ იქნებიან წევრები, ეს არის საინტერესო, როგორ იმუშავებს. მოდი, ეს უბრალოდ ეს იყო ერთ-ერთი ჩვენი მოსაზრება, მაგალითად როგორც ჩვენი პარტნიორი გახლავთ ბატონის სერგი, რომელმაც მოამზადა, რომ წავსულიყავით მედიაციის გზით და ამისთვის რა იყო მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მათ შორის ჩვენ მოვიაზრებდით, რომ რაღაც არაფორმალური საბჭო შექმნილიყო, სადაც ჩართული იქნებოდა დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენელი, რითეილ ასოციაციის წარმომადგენელი, ვთქვათ კონკურენცია აგენტოს ერთი წარმომადგენელი, რომელიც კონსულტაციას გაუწევდა რაღაც არასწორი რომ არ გაგვეკეთებინა და ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის წარმომადგენელიც, რომელიც უბრალოდ საქმის კურსში იქნებოდა. ხა მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს დავებში არ შედიან და ორ ბიზნეს სუბიექტ შორის ურთიერთობას არ არეგულირებს კანონმდებლობით ბიზნეს ომბუდსმენი, მაინც ინფორმაციის დონეზე. მადლობა მინდა, რა თქმა უნდა, ქალბატონ ნინო კვეტენაძეს გადაუხადო და ირაკლი ლექვინაძეს, ორივე ესწრებოდა ამ შეხვედრას და ნუ მაინც იცით რა კონსენსუსამდე მივედით, რომ ჯობია ორ ბიზნეს სუბიექტ შორის გაფორმდეს მემორანდუმი და მემორანდუმის ფარგლებში პერიოდულობით მოხდეს შეხვედრა, რა თქმა უნდა, თუ რაღაც გარკვეული საკითხი არ იქნება საჩქარო და ამ შეხვედრაზე თუ რამე გამოიკვეთება, სადაც იქნება ჩართულობა, როგორც ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის, აგრეთვე კონკურენცია აგენტოსი გამოთქვეს საუბარო საკმაოდ ოპერატიულად ჩაერთვებიან და გაგვიწევენ კონსულტაციას. თვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქვე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც შევთანხმდით, ეს არის მედიაცია, რადგანაც ეხა მედიაციაზე მე ბევრს ვერ ვისაუბრებ, ალბათ სერგი უფრო ფართოდ გაშლის, მაგრამ როგორც სოფომ აღნიშნა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ურთიერთობა. ჩვენ ვართ ჯაჭვი, წარმოებელი, სადისტრიბუციო კომპანია და რითეილერი. განსაკუთრებით პანდემიის დროს გამოიკვეთა ეს ურთიერთობა დაწყებული. ახლა როგორ ფიქრობთ, ოდესაც სახელმწიფო ინსტიტუტებთან ურთიერთობა მიწევდა, მაშინ მე მგონი ჯერ კიდე არ არსებობდა რითეილ ასოციაცია, ანუ ისე აქტიურად არ იყო. არასდროს არ ქონია საუბარი, რომ თქვა დისტრიბუციას ეს ჭირდება. ყოველთვის მივდიოდი საკითხით, რომ ეს ჭირდება დისტრიბუციას, წარმოებას და რითეილს, იმიტომ რომ ნუ ჯაჭვია, წარმოუდგენელია. ეს შეწონილობა რომ არის, ივა, ეს ერთია, მაგრამ მე მინდა აქ უფრო კომეტი კონკრეტიკა ვთქვა, იმიტომ რომ სადღეგზე არ უნდა დარჩეს სადღეგზე, იმიტომ რომ ეხა კონკრეტიკაზე საკითხამდე, რომელიც ვთქვა, მე ისევ გაგრძელდება და გადაიზრდება დავში, ანუ კონკრეტიკაზე მინდა რომ გადავიდეთ. ეს ხო სწორად ამიტომ, ანუ როგორ გადაწყდება და აი ერთი საკითხი, რომელიც უახლოეს მომავალში იქნება განსახილველი და რა გადაწყვეტის გზა შეიძლება. კი ბატონო, აი თუნდაც ეხა რაზეც სერგი ისაუბრებს უფრო ფართოდ, სწორად აღნიშნე, რომ სასამართლოში წასვლა ორივე მხარისთვის არის წამგებიანი საბოლოო ჯამში. ნუ ამეთ სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მხარე სარგებლობს, როდესაც დროში იწელება პროცესი, მაგრამ დროში გაწელ პროცესს შემდეგ მოყვება რაღაც უკვე ფინანსური დისკომფორტი და ნუ ეს არის საკმაოდ ცუდი. ისევ აღნიშნავ ორივე მხარისთვის. ყველამ კარგად ვიცით იგივე დავა ერთ-ერთ დიდ ჰიპერმარკეტთან, კარფურთან, სადაც ძალიან ბევრი რამოდენიმე კომპანია, 10-ზე მეტი კომპანია დაობს უკვე. ანუ საკმაოდ ძიმე სიტუაცია, იმიტომ რომ აპრილში დაწყებული დავა ჯერ კიდე არ არის ჩანიშნული და მედიაცია სწორედ არის ის საკითხი, ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, თქვათ იგივე პირველი საკითხი, რაზეც შევჯერდით, სადაც იყო წარმოდგენილი რითეილ ასოციაციის წევრი კომპანიები, დაახლოებით 5XL-ური სუპერმარკეტის წარმომადგენელი იყო, აგრეთვე დაახლოებით 12-დან 15 კომპანიამდე იყვნენ დისტრიბუტორთა ასოციაციის წარმომადგენლები, წარმოდგენენ, სადაც შევჯერდით, რომ მედიაციას და საუბარს ალტერნატივა არ აქვს და არის ხელშეკრულებაში შესაძლებელი ჩაიდოს ერთ-ერთი პუნქტი, სადაც შესაძლებლობა ექნება ორ კერძო სუბექტს, აი ის ჩიოს მედიატორ. ხა ამასთან დაკავშირებით თხოვს სერგის, რომ უფრო ფართოდ გაშალოს და ისაუბროს თქვა რა ბენეფიტები. უნდა მოხდეს ამ შეთანხმებების და ხელშეკრულებების განახლება, როგორ ხდება მედიატორის შერჩევა, რა პრინციპზე არის ეს დაფუძნებული, რა სიმწოვის უნდა იყოს საკითხი, რომ მედიაციამდე მივიდეს. ეს არის ბოლოს წინა ინსტანცია, ანუ სასამართლომდე, თუ წინარე კიდევ რამე კონსულტაციები შეიძლება გაიმართოს? უფრო მეტი გითხარით თვითონ აი ამ სტრუქტურაზე. ნამდვილად ძალიან საინტერესო და სწორი მიმართულება ამ შეკითხვის, თუ როგორ შეიძლება კოლაპრის მოწესრიგება. პირველი, რა თქმა უნდა, ხელშეკრულებით შეიძლება ეს გაიწეროს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომ ხარეები ორიენტირებული იყვნენ საბოლოო ჯამში, თქვა, კონკრეტული პრობლემის წარმოშობის შემთხვევაში, რომ დავა ასევე მოლაპარაკებით გადაწყვიტონ.
ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ცალკეული მექანიზმების შეთანხმება შეიძლება ინდივიდუალურად, ჩვენ არ გვინდა უბრალოდ რომ თავს მოვახვიოთ ჩვენი შეხედულებები, იქ საუბარი, როდესაც ჰქონდა ჩვენ შეხვედრაზე, შეგნებულად კონკრეტული მედიატორებით არ დავასახელეთ, თუმცა მიმართულებაზე პირველ ეტაპზე შევჯერდით, რასაც შემდეგ უკვე შევათანხმებთ. მაგრამ რა არის მნიშვნელოვანი თქვენი კითხვის პასუხად? ნახეთ, მედიაციის შეთანხმების შემთხვევაში შესაძლებელი არის ჩვენ კანონმდებლობაში არსებული ერთგვარი სიახლის გათვალისწინება კერძო მედიაციის კუთხით, რომელიც ერთი მხრივ ამ საკითხს მოაგვარებს იმდენად, რამდენადაც როგორც მე თავიდან აღვნიშნე, აი ეს კრედო და მთავარი იდეა რაც არის ზოგადად მოლაპარაკების, ორივე მხარე დარჩება მოგებული, ანუ ეს არ იქნება სასამართლო დავის განხილვა და არ იქნება თქვა ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მხარე გამარჯვებული და ან მეორე მხარე რა თქმა უნდა დამარცხებული. ეს ერთი მომენტი არის. მეორე, არიდებს მხარეებს, რა თქმა უნდა, სასამართლო დავას და მასთან დაკავშირებულ ხარჯებს, დროის დახარჯვას და ასე შემდეგ, რაც გვერდითი ეფექტები მოყვება, მოგეხსენება სასამართლო დავას. და მესამე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია, მათ შორის სამომავლო კონსტრუქციული თანამშრომლობა გაგრძელდება. თქვენ კითხვაზე პასუხი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ამ საკითხის გადაწყვეტა, ეს არის, რა თქმა უნდა, ხელშეკრულებაში გათვალისწინება. აქ არ იგულისხმება, რომ თქვა ასოციაცია დაავალდებულებს, არამედ აქ საუბარი არის უკვე კეთილნებაზე, რომელზეც უშუალოდ წევრების სურვილიც არის დაფუძნებული და ეს სასამართლოსთან დაკავშირებით ეკითხეთ, კი ბატონო, გეთანხმებით შეიძლება იყოს სასამართლოში წასვლამდე ერთ-ერთი ნაბიჯი. ეს უშუალოდ ურთიერთობა არის, როდესაც მედიაციის შემდეგ შეიძლება სასამართლოში. უბრალოდ აქ საუბარი არის რაზე, რომ პირდაპირ სასამართლოსთვის მიმართვა არც ერთი მხარისთვის არ არის მომგებიანი. აი ერთ მაგალითს მოვიყვან, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე პრაქტიკაში, ეს არ არის მარტო ქართული რეალობა ამ შემთხვევაში, არამედ მსოფლიოს მაგალითებიც რომ მოვიყვანოთ, პირობეთ ამერიკის შეერთებული შტატები, ცალკეული შტატების გათვალისწინებით მედიაციით კომერციული დავები ძალიან ბევრი სრულდება წარმატებულად და კიდევ ერთხელ ვამბობ, ორივე მხარე გამარჯვებულია. საქართველოში არის ხოლმე შემთხვევები და არა მარტო საქართველოში, მსოფლიოს მასშტაბით, სადაც არ იყენებენ მედიაციას, რომ ვთქვათ, მიმართავენ. ჩვენ შემთხვევაში არც ისე პოპულარული მიმართულება არის მედიაცია. შედარებით განვითარებადია ამ შემთხვევაში, მაგრამ ვითარდება და დაიმკვიდრა მეტნაკლებად უკვე ბიზნესში. ბევრი იყო აქტივობა ამ ნაწილში და მათ შორის საკანონმდებლო დონეზეც სულ რამდენიმე. ხო, რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ შემდეგი ნაბიჯი უკვე უნდა იყოს აუცილებლად არბიტრაჟის ინსტიტუტი, რადგანაც მაქსიმალურად შორს ვიყოთ სასამართლოსგან, იმიტომ რომ ეს საკმაოდ სერიოზული პრობლემაა, თუმცა აქვე მინდა აუცილებლად ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ ალბათ მაღალი ინტერესი იქნება როგორც ერთი მხარის დისტრიბუციის, აგრეთვე რითეილ წარმომადგენლების, რომ ეს ჩვენ შორის მომავალში გაფორმებული მემორანდუმი და თქვათ ის საუბარი, რომელიც წარიმართა უკვე კონსტრუქციულად არანაირად არ ითვალისწინებს იმას, რომ საუბარი იქნება ჩვენ შორის კომერციულ პირობებზე. არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ განვიხილავთ კომერციულ პირობებს ორ კერძო სუბიექტ შორის, ეს ჩვენ ნამდვილად არ გვეხება პირიქით. სექტორში, ანუ გლობალურად არსებული პრობლემები რაც იქნება, ვიბჯელებთ იმაზე, თუ როგორ გადავწყვიტოთ ესა თუ ის პრობლემა, რომ საბოლოო მომხმარებელი არ დაზარალდეს, რაც არც თუ ისე ცოტა არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ მედიაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტია, მით უმეტეს როდესაც ახალი წელი უკვე კარს მოგვადგა და ახალი ხელშეკრულებები უნდა გაფორმდეს და ძალიან მიხარია, რომ თითქმის ყველა იმ კომპანიის ხრიდან იყო მზაობა, ვინც იქ იყვნენ წარმოადგენენ, რომ ხელშეკრულებაში ჩადონ მედიატორი და რა თქმა უნდა ამაზეც. სწორედ თქვენთან მაქვს კითხვა, რა იქნება პირველი საკითხი თქვენი აზრით, რაც ამ ფორმით შეიძლება განსახილველი გახდეს დღეს თქვენთვის, რა წარმოადგენს ამ ურთიერთობაში ნომერ პირველ სადისკუსიო თემას? სადისკუსიო თემა ამ წუთას ახლა მე ვერ ვისაუბრებ დისკუსიასთან დაკავშირებით, სხვა საკითხით ვარ მოსული. პირიქით, კარგი ინიციატივა გვაქვს, როგორც იქნა გადავედით მოლაპარაკების რეჟიმში. მე შემიძლია გითხრათ ჩვენი გეგმების შესახებ. პირველი, ალბათ, უახლოს მომავალში გავაფორმებ ურთიერთშეთანხმების მემორანდუმს და შემდეგ უკვე კარს მოგვადგა, როგორც ბატონმა იუამ აღნიშნა, ახალი კონტრაქტების გაფორმების საკითხი და უკვე ჩაიდება ამ კონტრაქტებში მედიაციის საკითხი. ანუ მედიაცია იქნება ის ერთი ახალი პუნქტი, რაც სხვა ტრადიციულ მიმართულებებს დაემატება? სავარაუდოდ კი. თუ გამოიწევს ეს თქვენი გადმოსახედიდან სხვა მიმართულებით ცვლილებებსაც? რასაკურველია, გამოიწევს, რადგან უკვე აღარ იქნება აქ პირველ რიგში დავაზე არ იქნება საუბარი და ორივე მხარე შეეცდება, რომ ნებისმიერი უთანხმოება გადაჭრას მოლაპარაკების გზით. ანუ არ წავა ეს მაშინვე რაღაც ურთიერთ საპირისპირო არგუმენტაცია და არ ვიდავებთ და მიდგომა იქნება სხვანაირი, უფრო მეგობრული.
ცირა არის რა თქმა უნდა როგორც ერთ მხარეს აგრეთვე მეორე მხარესაც იმიტომ ხა ქონდა ჩვენ საუბარი ამ თემებთან დაკავშირებით და უფრო ფართოდ გავშალეთ თუ თქვა რა პრობლემებს აწყდებიან იგივე რითეილის წარმომადგენლების ადისტრიბუციო კომპანიების ხრიდან და ნუ აქ ძირითადად ის მნიშვნელოვანი ძირითადი პრობლემა თქვა რა რითეილისთვის იყო რაც გამოიკვეთა ეს არის თქვა დროულად არ ხდება პროდუქციის მიწოდება განსაკუთრებით რეგიონებში და რეგიონებში წარმოადგენელ ქსელურ სუპერმარკეტებს განსაკუთრებით სერიოზული პრობლემები აქვს თუმცა აქვე მინდა აღვნიშნოთ თქვა როდესაც რიგი სუბიექტებიდან დროულად არ ხდება თანხების ჩარიცხვა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენს გვაყოლნებს და ანუ ამიტომ არის შემთხვევები, როდესაც თქვა კეთილსინდისიერი მოთამაშეები ბაზარზე ზიანდებიან არაკეთილსინდისიერი მოთამაშეების მიერ გადადგმული არასწორი ნაბიჯების გამო. ანუ ეს მარტივად რა აღნიშნავს, რა არარელევანტური იქნება ჩემ ხრიდან კონკრეტულად თქვა დავასახელო ის კონკრეტული შეპესები, რომლებიც თქვა საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს ქნიან, თუმცა იგივე იყო საკმაოდ სერიოზული დავა, იგივე ჩვენ მეგობარ კომპანია Coca-Cola-ს ჰქონდა გვახსოვს იგივე ორნაბიჯთანს, სადაც დაახლოებით რამოდენ 1-2 თვის წინ დასრულდა ეს დავა, რომელიც 2 წლის წინ დაიწყო და დაახლოებით მილიონი დოლარი დააკისრა სასამართლომ. Ну, რა თქმა უნდა, ეს გასაჩივრდა, შემდეგ ინსტანციაში ვნახავთ რა იქნება, მაგრამ ну ეს ესეც ფაქტი საკმაოდ ისეთი საინტერესო არის, რომ კომპანია, რომელმაც გაბედა და ქსელურ სუპერმარკეტს სარჩელი შეუტანა, ჯერ კიდევ 2 წლის წინ მიუღებელ შემოსავალზე, როდესაც კონტრაქტის არასწორად შეწყვეტა მოხდა, უბრალოდ ამასთან დაკავშირებით დავა მოგებულია და ვფიქრობ, რომ ესეც არის იმის წინაპირობა, რომ ხვალდაზე თუ აღნიშნეს სასამართლო ძალიან ბევრ დროს და რესურსებს სასამართლო არის უკეთესი სასამართლო არის ძალიან ცუდი კომუნიკაციამ და რეგულიროს ეს ყველაფერი მედიაცია იქნება თუ სხვა იქამდე დიალოგი ევანდელი სასამართლო დავა სადაც ჩვენ შევედით სწორედ გამომდინარეობს იქიდან რომ უბრალოდ ვერ მოხდა კომუნიკაცია იმ კომპანიების რომლებსაც წავე და აწუხებდათ ეს პრობლემა უფრო წლების განმავლობაში თქვა ერთ წელი თავი შეიკავეს მეორე წელი მესამე წელს უბრალოდ ხანდაზმულობიდან გამომდინარე გარდაუვალი იყო და სწორედ ამიტომ მიმართეს თურე პირდაპირ ვიძახ ჩვენც ნამდვილად არ არის და ვფიქრობ რომ ეს პლატფორმა იქნება ის პლატფორმა სადაც გადავწყვიტავთ გლობალურად რომელიც აგრეთვე ქვეყნის ეკონომიკის განვითარებასაც ვფიქრობ რომ ხელ შეუწყოს იმიტომ რომ ჩვენი სფერო არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხა რაღაც კონკრეტულად ფოფუნების საგნის გარეშე შეიძლება ადამიანმა გაძლოს მაგრამ საკვების გარეშე და მით უმეტეს რომელიც ძალიან სენსიტიურია და ბაზარზე რამდენად მაღალია ფასის ცვლილება ხედავთ თათქმის 12 ნიშნულზე ინფლაციის მაჩვენებელი მისურ ფიქრობ რომ ეს ყველაფერი დარეგულირებული იყოს, დასტაბილურებული იყოს, გარდა იმ პრობლემებისა, რომლებიც ზოგადად ქვეყანაში გვაქვს, ჩვენ შორის კონსტრუქციული საუბარი კიდევ უფრო მეტად შეუწყობ ხელს და საინტერესო პროცესი იწყება და ახალი ეტაპი. ფიქრობ რომ ანუ ჩვენ იცით რა, როდესაც ჩვენი პირველი შეხვედრა შეეხო კანონმდებლობას, რომ ისეთივე თქვა, როგორც არაერთხელ გვისაუბრე ისე თქვენი ეთერის საშუალებით, რომ ევროპაში წარსებობს, მათ შორის ამერიკაში წარსებობს, ინგლისში არის რაღაც გარკვეული კანონი, რომელიც ორ კერძო სუბიექტ შორის არეგულირებს ურთიერთობას, რა თქმა უნდა, ჩვენი იდეა ფიქსი ნამდვილად არ არის, რომ გინდა თუ არა კანონი უნდა იყოს, მაგრამ თუ გარკვეულ კონსენსუსამდე არ მივალთ, საბოლოო ჯამში მივალთ იქამდე, რომ კანონი უნდა შექმნას, თუმცა ჩვენც არ გვაქვს იმის ილუზია, დღევანდელი თავრობის რეალობაში რაღაც კონკრეტულ კანონ პროექტზე იქნება, რომელიც ბიზნეს განვითარებაზეა. ამ ეტაპზე ამიტომ ვიცით, ჩვენ მიუხედავთ მოგვარდეს ვიდრე დამატებითი რეგულაციები შემოვიდეს საკანონმდებლობაზე. წარმატებას გისურვებ და მადლობა იმისთვის, რომ მიყავით ჩვენთან ერთად. ივა ჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი, სერგო ჯორბენაძე, კონსოლეცის მართველი პარტნიორი, ასოცირებული პროფესორი და ადვოკატი და სოფო კაშაკაშვილი რითეილ ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი სტუმრობს.